დასრულების შემდეგ გახდება ცნობილი. ერთ-ერთი პირველი ქართველი საოპერო მომღერალი, რომელიც ევროპამ აღიარა ეროვნულ არქივში დაცული რამდენიმე სურათი ადასტურებს, რომ ვანო სარაჯიშვილი სხვადასხვა ქვეყნის ცნობილ საოპერო სცენებზე წარმატებით გამოდიოდა. თუმცა მისი მდიდარი რეპერტუარის მიუხედავად მხოლოდ მის მიერ შესრულებული 8 მუსიკალური ნაწარმოებია შემორჩენილი. სხვადასხვანაირი ხა ჩოხაში როა გადაღებული და კიდე ესე ეროვნულ არქივში იმ ადამიანის სულ რამდენიმე ფოტოა შემონახული, რომელმაც ქართულ საოპერო ხელოვნებაში მთელი ეპოქა შექმნა. სხვადასხვა არიების შესრულების დროს გადაღებული სურათები კიდევ ერთი დასტურია იმისა, რომ ვანო სარაჯიშვილი ევროპის ქვეყნების საოპერო სცენის სასურველი სტუმარი იყო. სურათების გარდა ეროვნული არქივი ცნობილი ქართველი მომღერლის სიმღერების ჩანაწერებსაც ინახავს. ფონოგანყოფილებაში აქამდე მოღწეულ 8 მუსიკალურ შესრულებას უკვე 9 საუკუნეზე მეტია უფრთხილდებიან. სარაჯიშვილის პირველ მუსიკალურ შესრულებას ლონდონის არქივში მიაკლიეს. სიმღერა ცვილის ვილვაგზე იყო ჩაწერილი. 1901 წელიდან უკვე საქართველოში ჩამოდის ინგლისური კომპანია, ფონოგრაფია ერქვა, რომელმაც დაიწყო ჩაწერა პირველი ჩანაწერები იქიდან იწყება საქართველოში. აი 1914 წლებია ცნობილი პირველი გრამოფონული ჩანაწერების ეტაპად მიჩნეულია. და ესეც ერთ-ერთი უნიკალური და უპირველესი ჩანაწერია, რომელიც ჩვენ გაგვაჩინეთ პირველ წელს დაიწყო და უკვე 12-14 წლებში ვანო სარაჯიშვილიც იქნა ჩაწერილი. დოკუმენტები თავისთავად სრულიად უნიკალური გახლავთ, ვინაიდან თვითონ დოკუმენტები ჩაწერილი არის ვანო სარაჯიშვილის ცხოვრების პერიოდში, არის დედანი დოკუმენტები, გრამფირფიტები, რომელიც ჩვენთან არის სულ ერთეულოვანი რაოდენობით შემორჩენილი, ხოლო შემდეგ უკვე ბატონი ანზორ ერქომაიშვილის წყალობით გამდიდრდა ეს ფონდები და დღეს ჩვენ გვაქვს ძალიან საინტერესო კოლექცია, რომელსაც უდიდესი მნიშვნელობა აქვს ზოგადად ქართული ხელოვნების ისტორიისათვის. ესეთი ფირფიტა, უძველესი ფირფიტა გახეხილი გაცვეთილი, სადაც ვანო სარაჯიშვილის ხმა არის შემონახული. ანზორ ერქომაიშვილი ჯერ კიდევ სტუდენტი იყო, როცა პირველად ვანო სარაჯიშვილის ჩანაწერები მოისმინა. ფირფიტაზე მისი სიძველის გამო ქართველი მომღერლის ტემბრი დაკარგული და გაცვეთილი იყო. სწორედ მაშინ გაუჩნდა სურვილი, რომ სარაჯიშვილის ყველა შესრულებული სიმღერა საკუთარ სამშობლოში დედანის სახით ჩამოეტანა. ვანო სარაჯიშვილის ჩანაწერები, როცა მოვასმენინე იქ, როცა ვაღდგენდით მას და როცა ვისმენდით, სხვადასხვა სააპარატოებიდან შემორბოდნენ და გაოგნებულები უსმენდნენ, ვინ არის ეს მომღერალი კითხულობდნენ და ყველა ერთხმად ამბობდა, აღიარებდა, რომ ეს არის ყველა დროის უდიდესი საოპერო მომღერალი. მისი ხმის ტემბრი და სილამაზე აჯადოებდა ახლაც კი 100 წლის შემდეგ თვით ლონდონელ მაყურებელს. ვანო სარაჯიშვილი პირველი იყო ქართულ საოპერო მომღერლებს შორის, ვინც პროფესიული მუსიკალური განათლება მიიღო. ის ჯერ პეტერბურგში სწავლობდა, შემდეგ კი ილია ჭავჭავაძის ხელშეწყობით იტალიაში გაემგზავრა, სადაც 2 წლის განმავლობაში ლასკავა სცენაზე მღეროდა. ვანო სარაჯიშვილის რეპერტუარი 30-ზე მეტ საოპერო პარტიას ითვლის, მაგრამ ქართულ საზოგადოებას მის მიერ შესრულებული მხოლოდ 8 სიმღერის მოსმენა შეუძლია.